Лондонში ვიზიტს განაგრძობს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრიც მიხეილ ჯანელიძემ საერთაშორისო ურთიერთობათა სამეფო ინსტიტუტში ბრიტანელი ანალიტიკოსებისა და ექსპერტების მიერ გამართულ შეხვედრაში საქართველოს საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე ისაუბრა. ქართველი დიპლომატი ასევე შეხვდა ბრიტანეთის პარლამენტის საქართველოსთან მეგობართა ჯგუფის ხელმძღვანელს და ლორდთა პალატის წარმომადგენლებს. We've just had the continuation of the Wardrop dialogue. დღევანდელი შეხვედრა უირდროპის დიალოგის მინისტრების დონეზე გაგრძელებას წარმოადგენს. ვიცი რომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბრიტანელ კოლეგას და სახელმწიფო მდივანს შეხვდა. მოლაპარაკებები ძალიან ნაყოფიერი იყო და დიდ პროგრესს მივახციეთ. ამჟამად გაერთიანებული სამეფო ევროკავშირიდან გასვლის პროცესის გამო რთულ ვითარებაში იმყოფება. ამიტომ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონული ურთიერთობები. მოხარული ვარ რომ საქართველო ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა ვისთანაც თანამშრომლობის განვითარების შესახებ საუბრობთ.